Let's go. ყოჩაღ მისტერ პრეზიდენტო, მომეწონა სტარტი. ასეც მართლა არ ველოდი, ღმერთი რჯული ხატი. დავასრულოთ სანქციები, ყადაღები, ჯარიმები. ნეტა მდიდრებს რა გვაჩხუმებს, დაილია ღარიბები. ეს რა მესმის ლამპისაგან გაუცებით ჩამოჯექი. ტრამპო გირჩევ ერთი კვირით ვივამეჩი წამოწექი. ილონ მასკი რომ დაგყვება უპატრონო ჰასკივით, გიღალატებს მოიშორი, მოისროლე ნასკივით. ატეხილი შარი ვარ, მოვარდილი ქარი ვარ. რასაც მინდა იმას ვიზავ, მელანიას ქმარი ვარ. მშვიდობას ვერ დავამყარებ, როგორც ახლა ვატყობ. რომ მეფე ვარ, პრეზიდენტი ლითიუმით ვაჭრობ. მსოფლიოში სულ ახალი დღის წესრიგი იქნება. ქანადა კი ჩვენი ზემო ამერიკა იქნება. რუსეთთან ჯერ ვიმეგობრებთ, ვითომ ჩვენი ბრათებია. მერე მასაც მივიერთებ, იქაც ჩვენი შტატებია. გამოფხიზლდი დამპყრობელად ნუ კი გადაიქცევი. რუსეთს ებრძვი შენ თვითონ კი რუსეთივით იქცევი. აზრზე მოდი ნუ აზროვნებ დიქტატორი დემონივით. თეთრი სახლი არ გადაწვა რომაელი ნერონივით. თავს, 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 შენ მიხედე თავს, ხმას, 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 შენ ნუ იღებ ხმას. საქართველოს გადარჩენა შენ თავზე ნუ აიღე. ეს ქვეყანა უშენოდაც კარგად არის გაიგე. ნუ უცებთ ხმას, ნუ უცებთ ხმას, აქ ტრამპი დგას. დავუბრუნებ ძველ დიდებას ამერიკას. მთელ მსოფლიოს დავამშვიდებ, დავალაგე გეგმასავი. თანაც ჩუმად უხმაუროთ ილონ მასკის ტესლასავი. ჩემსავით რო ფიქრობდი, გული მუდამ გრძნობდა. შებერტყილი შებერტყილს შებერტყვამდე ცნობდა. ყველას ვინც კი გვებრძოდა, გამოვთხარეთ ძირი. ნეტა ევროპაშიც მომცა ერთი შენნაირი. სხვა ქვეყნებიც გახსოვდეს, არის შენი რუტინა. ტრამპო უკვე ვეღარ გცნობ, რამ გამოგა პუტინა? ნაცები სულ გრანძღავენ და ყოველთვის მე გიცავ. ერთხელ ჩემთან ჩამოდი ღარიბაშვი შეგიცვავ. გახსოვს ჩემთან რომ იყავი ბათუმში. რესტორანში წაგიყვანე ქართულში. საღამოს გამოგატარე ხაშურში. მახსოვს ყველაფერი იყო აჟურში. კარგია რომ გაიხსენე წარსული, თუ როგორი იყავი თავგასული, მასპინძლობა ქონდა ზღვარგადასული, მაგიტო ხარ დღეს ციხეში ჩასმული. კიდე აქეთ შეტევაზე მოდიხარ. შუშაში გამოკეტილი ზომბი ხარ. კაკებეს გაზრდილი ჯეიმს ბონდი ხარ. უშნო ჩმონი წუთს კი კრიპტო ჟმოტი ხარ. ნუ უცევ ხმას, ნუ უცევ ხმას, უსმინე ტრამპს. ჩემ ოლიგარქს, ჩემ მეგობარს, ჩემ წითურ ძმას. პოლიტიკურ მოვლენებს არ გამოვეთიშები, უნდა გავერთიანდეთ გიჟები და რიჟები. ევროპარლამენტარებს ჩაუძიროთ ხომალდი, სულ ახალი ტრენდია ბიძინა და დონალდი. მიშა მალე გამოვა, დამთავრდება ტანჯვა. გაგახსენებ როგორ უნდა შენი ფულის ხარჯვა. რუსეთი მტერია, მშვიდობის მტერია. ვიცი მაცდე, მაცდე, ცოტაც მაცდე და მაცდე. ტრამპო my friend, ყველა გაქებთ. შენც მაცდე, მახსოვ ხარ და მოგხედავ და მაცდე. ხო მართლა ანაკლიის ფორტზე რა ხდება? რა ვიცი, რა გითხრა, მაცადა ვინმე. მოუყევი, მოუყევი, ვის მიყიდი? თორე მე მოუყვები შვიდ ენაზე. გადაცემის წარმომდგენია PSP.